მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს შაბათია, ეთერშია გადაცემა კულინარიული დუელი, მე კი მისი წამყვანი ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ. ამბობენ რომ 2016 წელი ქალბატონების გათხოვების წელი იქნება, ვისაც ძალიან უნდა გათხოვება და გამედგიერდება, სწორედ ამ წელში აუსრულდება ეს ნატრაო და ეხლა მე რო არ გამომივიდეს ისე ჭორაობა და არაპროფესიული საუბარი, მე მინდა მოვიწვიო ასტროლოგი ბატონი მიხეილ ცაგარელი, რომელიც ყველაფერს ყველაზე ზუსტად გვეტყვის. მოგზავნით ბატონი მიხეილ. მოგესალმებით, როგორ გამდები? კარგად. კუროსავით. ნიშნავს რომ კარგად სტაბილურად. ესე იგი, რომ პირველ რიგში ჯერთავო და თავო, როგორი წელი იქნება კუროებისთვის? ძალიან კარგი, ძალიან საინტერესო, ჩემო კარგო და აქედან გამომდინარე კულინარიული გასაუთრებელი წლის მეორე ნახევარი, როცა გამარჯვების პლანეტა შევა კულინარულ სასწორში. აი მე უნდა ნახო რა კულინარიული სასწორი ვიცი ვერ მიშევწონით მე და კიდე სხვა. ვენერა რომელიც მართავს კულინარიას, ეს არის მართველი სასწორისა და აქ შევა გამარჯვების პლანეტა იუპიტერი თავის ეტლით. შენ წარმოიდგენე აქ რა იქნება, ახალი იდეები, ახალი საკვები, ახალი საინტერესო პროპორციები და თან მაიმუნის წელიწადია, ჩემო კარგო. მაიმუნი, ბანანი, ეგზოტიკური საკვებები, ანანასი და 1000 სხვა, ავოკადო, რაღაც სასწაულები იქნება. აი გვექნება ეროვნულ საკვებთან ერთად რაღაც ეგზოტიკა. საშუალება თუ გვექნება ეს ყველაფერი შევიძინოთ და ვიყიდოთ. აუცილებლად. ყველაფერი კარგად იქნება, ნელ-ნელა წავა ქვეყანა. ყველაზე დიდი წარმატების ფაქტორი ჩვენ გვაქვს დაახლოებით 4-5 წლის მერე 2020-21 წლიდან იწყება საქართველოს რეალური აღმავლობა, მაგრამ იქამდე ნელ-ნელა, მაინც ნელ-ნელა გავახცევთ, იქამდე მივალთ. წარმატებასაც მივახცევთ, თავარია ვიყოთ ერთად, გვიყვარდეს ერთმანეთი, დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება. დანარჩენი გვეშველება. კი ბატონო, თქვენი კულინარიისადმი დამოკიდებულებაც მინდა ვიკითხო და მე სხვა დანარჩენ ზოდიაქოებს ვიცით. ჩემო ნიკა, შენგან განსხვავებით, ესე იგი მე ჩვენ რა გვაქვს განსხვავება? ჩვენ ერთი ზოდიაქოს ნიშანი გვაქვს კურო, ეს გვაერთიანებს, კურო არის გურმანი, ორივეს გვიყვარს კარგი, ლამაზი სუფრა და კარგი საკვები და საერთოდ კურო როცა ჭამს, ყველა შივდება. იმდენად ეს ხდება ბარაქიანად და გემრიელად, მაგრამ განსხვავება ჩვენ შორის რაშია? მე მარტო გურმანი ვარ სამწუხაროდ, შენ გურმანობასთან ერთად გეხერხება კიდევ უკვე წმინდა ესეთ კულინარული სფეროები, მაგრამ ნუ რაღაცა პატარა წვიმალი, რაღაცა შემიძლია. ხო, რაღაცას თუ გაჭირდა გავაკეთებ, კი. კი ბატონო, სხვა გზა არ არის, უნდა გავაკეთოთ რაღაცა, იმიტომ რომ ერთი მნიშვნელოვანი ქალბატონი შემობრძანდება და კუროების დამარცხუროს არ უყვარს დამარცხება. აი, ჩემთვის წაგება მოგება ძმებია, ვინც გამოიგონა ჩემი მტერია. ამიტომ რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, არა მარტო კურომ, რომ 2016 წელს იყოს გამარჯვებული. 2016 წელს რო იყოს გამარჯვებული, პირველ რიგში უნდა იყოს შინაგანად ოპტიმისტი. ხიარული, იუმორით ახსოვსე და მოდი ყველაფერი გავატაროთ იუმორში, არ გვინდა ზედმეტი რაობედურება და რატო არ მე ესე და ისე და იუმორში და მოდით პირველ რიგში დავეყრდნოთ რას? დავეყრდნოთ ერთმანეთის პატივისცემას, ძმობას და მეგობრობას, ოღონდ არა სუფრაზე, მარტო, არამედ რეალურ ცხოვრებაში. იმიტომ რაც არ უნდა მოხდეს, შენ გაიმარჯვე თუ მე გავიმარჯვე, საბოლოოდ გაიმარჯვე ჩვენმა მეგობრობამ, ჩვენმა ძმობამ და ჩვენმა კაცობამ. ამაშია საქმე. კი ბატონო, ამაზე კაი რა უნდა ვთქვათ ამ შაბათ-დილით და კიდე როგორ ჩვენს მოგცემს ბატონი მიხეილი, ალბათ წარმოგიდგენიათ ბატონი მიხეილი. ეხლა ჩვენ უნდა მოვიწვიოთ ერთი ძალიან ლამაზი ქალბატონი სტუდიაში, რომელიც ძალიან საინტერესო პროფესიის წარმომადგენელი. აქ მარტო სილამაზე ეს კი გეთახმები, მაგრამ აქ მეორე სილამაზე უფრო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენთან არის ხო, რაც არ ჩანს, ეს არის ფენშუის სპეციალისტი. ფენშუი ეს არის 40 საუკუნოვანი, მინდა გითხრა, დიდი ჩინური ხელოვნება, რომელიც გვამსწრობს რას? რომ იმას, რომ ჩვენს ირგვლივ ჩემო კარგო არსებობს გეოპათოგენური ზონები, უარყოფითი ზონები, ხო? საქართველოში ეს რით იყო ცნობილი, მაგალითად, სახლი როცა შენდებოდა, შეყავდა ძაღლი. და აგვირდებოდნენ, აბა ძაღლი სად დაწვებოდა. დადებით ენერგო ზონებია, იქ უნდა დაეძინათ იმ ზონებში, სხვაგან არა. ფენშუი სწორედ 40 საუკუნე ამას სწავლობს. სად როგორი ზონა და სექტორი ამა თუ იმ სახლში, ენერგეტიკა, ბინაში, როგორ გამოვასწოროთ ეს უარყოფითი ენერგია, რომ იღბალი ჩვენსკენ იყოს, რომ წარმატებას მივაღწიოთ, სიყვარულმა დაისადგუროს იმ სახლში, აი სწორედ ამ დიდ ხელოვნებას სწავლობს ჩვენი დღევანდელი სტუმარი, ფენშუის სპეციალისტი. ქალბატონი კვარაცხელია, მოგზავნით. ესე ისეთი რაღაცეები თქვა ბატონმა მიხეილ, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზავნით.
ცეცხლსა და სტიქიას და ნავთს რო ფლობთ, ვიცი, მაგრამ კულინარიის მომზადება თუ იცით, კერძების, თუ არ რჩებათ ამისთვის? არა, რჩება ნამდვილად, იმიტომ რომ მე მყავს სამი შვილი და ჩვენ ერთად ვახერხებთ ამას ყველაფერს სახში. აუცილებელია სამი შვილის დედა გემრიელად უნდა ამზადებს. ფენშუი ვიღაცისთვის დასამახსოვრებლად ფენი და ნამცხვარი შუთი ადვილდება კომბინაცია, მაგრამ საერთოდ უფრო გასაგები რო გავხადოთ, ბატონო მიხეილმა კი ვისაუბრა, მაგრამ უფრო ვცად რო გითხრათ, რას შეისწავლის თქვენი, აი თქვენი პროფესია რას წარმოადგენს? ფენშუი ეს არის ადამიანის კოსმოსთან დაახლოების გინდათ ტრადიციად, გინდა ხელოვნებად, გინდა მეცნიერებად, როგორც გინდათ ისე უწოდოთ, პირდაპირ თარგმანით ის ნიშნავს ქარსა და წყალს, ანუ ამბობს, რომ ფენშუი ისე მოქმედებს ადამიანის ცხოვრებაზე, ისევე პოზიტიურად, როგორც ქარის, სიო და წყლის რაკრაკი ბუნების ლანდშაფტზე. სიო კი და წარღვნა რო დამეტაკება და იქიდან ძროხა რო მოფრინავს და აქედან მანქანა იმ ქარს რა ქვია? ამისთვის ზუსტად ამას სწავლობს ფენშუი, ზუსტად ამას სწავლობს, რომ ჩვენ საცხოვრებელ სახლში გავააქტიუროთ ის ზონები, რომლებიც დადებით ენერგიას იზიდავენ და ეს სტიქიური პრობლემები, ეს სტიქიური ენერგიული შეჯახებები არ მოხდეს, ნაკლები იყო და ამისგან დავიცვა თავი. აი ხა რო შემოხვედით თქვენ ჩვენთან სამზარეულოში, აი რა განცდა დაგეუფლა, როგორი ენერგეტიკა ტრიალებს, გულწრფელად. მე და ბატონი მიშა ერთად მოვედით, მინდა გითხრათ, რომ შემოვიხედე და შევხედე ინტერიერს თქვენსას, ნუ რა თქმა უნდა, პირველი სექტორი მე ავირჩია დამითმო და გადავწყვიტე, რომ აქ უნდა მემუშავა. რაც შეეხება თქვენ დიზაინს, ყველასათვის ეს ჯობია, რომ ვიცოდე ისე აი ეს უბრალოდ ჩემი ენერგეტიკა მე შინაგანად ინტუიციურად აქ მომიყვება. კარებთან ახლოა გაქცევა, რომ იყოს საჭირო პირველი გაყრდებით თუ სხვა ფაქტორმაც იმოქმედა. არა, უბრალოდ ფიქრობ, რომ ამ ზონაში უფრო გემრიელი გამომივა. გასაგებია. კარგი, წამყვანზე რა სიტყვით? წამყვანზე გიყურებთ ყოველთვის. დიდი პატივისცემით იმას არ უყურებს ადამიანი. არა, დიდი პატივისცემით და მინდა გითხრათ, რომ თქვენგან ძალიან დიდი პოზიტივი მოდის, იმდენად რამდენადაც თქვენს ესე ვთქვათ სტუმარს აძლევთ იმის საშუალებას, რომ გაიხსნას, არ დაკომპლექსდეს, იყოს თავისუფალი და თავი იგრძნოს ისე, როგორც საკუთარ სამზარეულოში. ეს არა მომიჭრათ. დიდი მადლობა, რა კაი რაღაცა თქვა, კაი უღრმესი მადლობა. ესე იგი, ჩემო ძვირფასო სტუმრებო, პირველ რიგში მე მინდა მოგართვათ წინსაფარი ბატონ მიხეილ, ასევე თქვენს ჩემო. მადლობთ. კარგო. და ეხლა აგიხსნით ჩვენი გადაცემის წესებს. 20 წუთის განმავლობაში უნდა მოვამზადოთ 3 კერძი. თქვათ 3 კერძს ვერ მოვამზადებთ, ხო? არა უშავს ინტელექტუალური ბეგარა გექნებათ გადასახდელი. ბატონო მიშა. ეხლა რა არის ინტელექტუალური ბეგარა? ან ლექსი, ან სიმღერა, ან სახალისო ისტორია, ან ცეკვა, ახლა ცურვას აქ ვერ გვაჩვენებთ და დანარჩენი რაც გაგეხარდებათ. მოკლედ, თუ 3 კერძს ვერ მოასწრებთ 20 წუთის განმავლობაში, მაშინ უკვე რაღაცა უნდა მოვიფიქროთ, რითიც ამ ჯარიმას გადავიხდეთ. ჩვენი მაცივარი დახუნძლულია ეკნებათ საქართველოს მოსახლეობის 99%-ს ესეთი მაცივარი 2016 წელს. იმედი ვიქონიოთ, რომ ეკნება. 20-დან ხო ნამდვილად ეკნება. აუცილებლად. 20-მდე გაძელით, ხალხო 5 წელი დარჩა თუ 4. ამ ინგრედიენტების გამოყენებით, ბატონო მიხეილ, თქვენს გამოაღეთ მაინც გულში რო არის ფიქრობთ, რომ იგივე უფრო მეტია გამედევსო. აი ამ ინგრედიენტების გამოყენებით 20 წუთის განმავლობაში უნდა გააკეთოთ 3 კერძი. მივხუროთ, თორე თბილი ჰაერი შეიძლება და გამიფუჭდება საქმე. მობრძანდით ახლა აქ, განეწყეთ. აურა გაწმენდილია. მეტად სიურ ტექნიკაზე გადავიდით, ნიკას მეშვეობით. ხა ცოტა ხანი რაღაცა არ უნდა განვიცადოთ, რომ გემრიელი გამოვიდეს. ნამდვილად გამოვა, იმიტომ რომ ორ დადებით და პოზიტიურ ადამიანთან ერთად მიწევს დგომა. ამას ამბობს მორიელის ზოდიაქოს ნიშნი დავადებული ადამიანი, რომელსაც ტყუილი არ იცის. პირდაპირ მინდა გითხრათ. ყურომაც ხო არ იცის. ყუროსაც არ უყვარს, მაგრამ უფრო მე კი არ გამომდის, მაგრამ აი შევიცნობ. ყურო და მორიელი ოდესღაც ეს ერთ მთლიანობას წარმოადგენდა და ეს ორი ნიშანი იყო ერთი მთლიანი. ისე რომ ჩვენ ძალიან კარგად გვესმის ერთმანეთს. ამ იგავიც ყუ და მორიელი არ ადასტურებს ამას საბასულხანის, მაგრამ არა უშავს. კი ბატონო, ყურადღება? დედა რაურა, წამზომი ჩართული, აბაჰე, 20 წუთის განმავლობაში 3 კერძი უნდა მოამზადოთ, ჩემო ძვირფასო სტუმრებო, მე რა მენაღვლება გემრიელს მივირთმევ. ესე იგი, ბატონ მიხეილ, თქვენ რაკი მამაკაცი ხართ, ცოტა ხანი თავისუფლებას მოგცემთ, რომ თქვენ დაჭრათ და მივალ ჩემს მადლოსან სტუმართან, რომელმაც უკვე დაიწყო კერძების მომზადება. როგორი იქნება აი 2016 წელი საქართველოში მცხოვრები მოქალაქეებისათვის? 2016 წელი გახლავთ აღმოსავლური ასტროლოგიით მაიმუნის წელი. კი ბატონო. შემოდის ცეცხლოვანი მაიმუნის წელიწადი,
მაიმუნია, რომელიც ბინადრობს ხეხილის ბაღში, რომელსაც უყვარს ძალიან ბევრი შრომა და მუდმივად არის აქტიური და შესაბამისად ეს არის მისი წარმატებისა და სიმდიდრის ერთ-ერთი საწინდარი, რომ იყოს მუდმივად აქტიური. შრომა ვისაც უყვარს? კი, ის ნამდვილად წარმატებულია. გავაფონს 2020 წლამდე მიაღწევს და ვინც ვერა, ან ზოგს უნდა შრომა და არაძლევენ საშუალებას რომ იშრომოს. კარგი. ეხლა რა მინდა გითხოთ? აი, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? აი, სახლში ხო? აი, ხო, მე მსმენია რომ დედა რა კაი აურაა, ხო? ანუ იმე იქ ვერ ჩერდები. მართალი რომ გითხრათ, მე ამის თან შეიძლება მე თან ვაკეთო, თორე თქვენ მე დროს ერთი დამთავრდა და მეორე დაიწყო. ბატონი მიშა. ხო. აი, დამარცხებას ვერავით ამ ბატონ მიშას. თქვენც არ გიყვართ, ხო? არა, მე მორიელი ვარ, აბა როგორ შეიძლება მიყვარდეს დამარცხება? დედა, კუდა მორიელი. მე მგონი აქ ნამდვილად წავა, ისე როგორც არის ეს. ანუ მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენი სახლის ინტერიერს, მოწყობას, ნივთების განლაგებას, სახლში სარკეს არ გიკიდიათ. აი, სარკე განსაზღვრავს თუ ზოგადად ადამიანთა გრძნობათა ბუნება, რომელიც იმ ოჯახში ცხოვრობს. ადამიანთა გრძნობათა ბუნება რო განსაზღვრავს, ნუ ეხლა ამაზე აღარ ვსაუბრობთ, ამას სხვა მეცნიერებაც საუბრობს, ამაზე გენებავთ ასტროლოგიაც, რომ ადამიანის ფსიქოემოციური მდგომარეობა განსაზღვრავს ადამიანის აურას, შესაბამისად ადამიანი რა ინტერიერშიც ცხოვრობს თავისი აურით, იგივე ენერგეტიკას იმაშვება, ხო? ასხივებს, ანუ ხო? მაგრამ ფენშუი ამბობს, რომ ადამიანის ბედიღბაზე გარკვეულწილად არა თუ უმნიშვნელო, უფრო მეტად ძალიან მნიშვნელოვან გავლენას ახდენს სახლის ინტერიერი და დიზაინი, სადაც ის ცხოვრობს. ანუ ადგილი, სადაც მას ძინავს, ადგილი, სადაც ის ესე ვთქვათ, მუშაობს, კაბინეტი აქვს, ან სამუშაო ოთახში. უნდა დადგინდეს თქვენი პიროვნების ფსიქოტიპი, ანუ თქვენ მიეკუთვნებით დასავლური თუ აღმოსავლური ტიპის ადამიანს და შესაბამისად შემდეგ ფენშუის აქვს ესეთი გენიალური ნივთი, რასაც ქვია ლაპანის კომპასი და აი ამ კომპასის მეშვეობით თქვენი სახლის პროექტზე, რომელსაც ანუ მე ვუყურებ, მე შემიძლია გითხრათ, სად არის თქვენ სახლში თქვენთვის ინდივიდუალურად პოზიტიური სექტორი, სადაც უნდა დაიძინოთ, ან სად უნდა იმუშაოთ, ან სად უნდა მოისვენოთ. სხვადასხვა ეხა არ ვიცი რა ის იყო, მაგრამ სანამ მე ცოლს მოვიყვანდი, ჩემს სახლში სხვაგან მქონდა საძინებელი. მე როდესაც შევირთე მეუღლე, რატომაც გადავწყვიტეთ, რომ გადავსულიყავით სხვა ოთახში. მან თქვა, რომ იქო უფრო კომფორტულად ვიქნებითო. არასოდეს ამისთვის ყურადღება არ მიმიქცევია. ეთქობა, ამასაც რაღაცა მნიშვნელობა აქვს, ხო? სხვათა შორის ქალბატონები უფრო ინტუიციური ნიშნები ვართ მამაკაცებზე და ამ პრიორიტეტს დავიტოვებთ. ეს ქალური ინტუიცია, მე მოგონილი ამბავი მგონია. ბატონ მიშა, არსებობს ქალური ინტუიცია, რაღაცა ქალების ნიშანს, რა ნიშანია ხა წყლის ნიშნები რომ ხო არის ესეთი მომენტი, შედიხარ ოთახში. რაღაც ადგილზე, ნუ ახლა კარგი დაუშვათ ინტერიერი კარგია, სავარძლები კარგია, მაგრამ აი აქეთ დაჯექი და რაღაცა ვერ მოეწყვე რა. იქით გადაჯექი და რაღაცა კარგად გზნობ თავს. რატო? ენერგეტიკა იმ ადგილისა რაღაცა კომფორტს გიქმნის. გესმის, კარგი ხასიათზე გაყენებს. აი იქით რო იჯექი, ნუ არაფერი იგივე ინტერიერია, ხო, მაგრამ რაღაცა რაღაცა გაწუხებს და შენ თუ ვერ ხვდები რა. ამაზეა საუბარი. ორი ადამიანი მყავს, ეხა აი რაც მახსენდება, იმას გიყვებით, მეგობრები, რომელთან ერთადაც აი რომ მივდივართ, აი ესე ხო მივდივართ და მოიცა რა აქედან არ შემილია და აქედან მიდგება ხო? რას ნიშნავს? აი მაგას ნიშნავს, შენ ენერგეტიკა ამ კუთხიდან მისთვის უფრო მისაღებია იმ მომენტში, ჩვენ არ ვიცით რა მოხდა. არა, ჩემთან კი არა, ნებისმიერ ადამიანთან უყვარს იქიდან დგომა, მარჯვნიდან. ხო, ნუ დისკომფორტს უკნის მეორე მხარე. სხვაჩვენს მე მინდა გითხრა ერთი რამ, აი მორიელი, ეკა ხო მორიელია. მორიელს აქვს რათვისება, ეს ერთ-ერთი ყველაზე ინტუიციური ნიშანია. მე მყავს მეგობრები. ყველაზე კარგად გზნობენ სიკვდილის და სიცოცხლის ენერგიას. მე მყავს მეგობარი. აი რა პერიოდიც 90 წლები, როცა ჩამქრალი იყო სინათლეები და შემდგომ. აი მივდიოდით ხო 8 სართულიანი კორპუსია. უცებ აწრიალდება. რა იყო ვეკითხები? ამ სადარბაზოში რაღაცა მოხდება მეუბნება. გადის 2-3 საათი, გვერდის სადარბაზოში ვართ, მეგობრებთან რაღაცა და აქცივე უკეველ ეზოში და ვიგებთ რა იმ სადარბაზოში გოგო გაძარცვეს. ესმის? ანუ უარყოფით ენერგიას გზნობს სასწაულად. რო კითხო რა, როგორ გზნობს? არ იცის. შეგზნება აი ლოკატორებივით აქ, ხო? ეს არის ინტუიცია. ოღონდ ქალს უფრო გამძაფრებული აქვს. მამაკაცსაც აქვს. ოღონდ ქალს, მამაკაცი ხო ის უფრო ტვინზე გადადის. ქალი უფრო გულით რა. ბატონო მიშა, აქვე არ შემიძლია არ კითხოთ პოლიტიკური პროგნოზები, რომლებიც ყველაზე აქტუალური. ამასთან დაკავშირებით არ შეგიძლია თქვა. მოდი ჯერ კონკრეტულად 2016 წელზე ვისაუბროთ. შემოკარგო, ესე იგი მაიმუნის წელიწადი გვეწყება მართალია და ეწყება 2016 წლის 8 თებერვლიდან.
მაგრამ ეს იქნება ცეცხლოვანი სტიქიების ამნიშნულობა, გიცი ახლა არის თხის სტიქია, ხის. ამიტომ ცოტა მოდუნებულია ყველა სამყაროც. აი ახლა მაიმუნი რო შემოვა ცეცხლის სტიქის და ყველას გაგვაღვიძებს და როგორ დაგვლის სიცოცხლის ბოლოს რომ მე ეთქვით რომ გაიტანეთ გრენლანდია, აღარ გვინდა ამდენი. ეს არის ცეცხლოვანი მაიმუნი, რომელიც სად გადახტება და რას იზავს თვითონ არ იცის. ანუ მოდი ესე ვთქვათ, მოკლედ, წინასწარ განუსაზღვრელი მოულოდნელი ცვლილებების წელიწადი. დავარქვათ მას. შეიძლება ბევრი რამ ჟურნალისტიკაში, ხელმძღვანელობაში, დეპარტამენტის ხელმძღვანელები, ლიდერები უმაღლეს დონეზე, მინისტრები, კაბინეტი რადიკალურად შეიცვლება, მათ შორის პრემიერის მინდა გითხრა. ამიტომ ნიკა ეს იქნება ძალიან დიდი ცვლილებების პერიოდი, განსაკუთრებით აი მაისის ზონა, მით უმეტეს საპარლამენტო წელიწადია. ახალი პარტიები გამოჩნდებიან, ახალი სახეები, ზოგი ძველიც, რომ ეს დიდი ხანი არ ჩანდა. ანუ ჟურნალისტებს გექნება არნახულად ბევრი საქმე. სკანდალები იქნება. არჩევნებში რა იქნება? არჩევნებში გასაგებია, ვინც მოიგებს, მე მგონი მან ბევრი ბჭობა არ არის საჭირო. ყველაფერი იქნება ისე, როგორც უნდა იყოს და დაგეგმილია, მაგრამ ახალი სახეების გამოჩენა, რასაკვირველია, გარკვეულ კორექტივებს შეიტანს ქართულ ოცნებაში. ეს იქნება აუცილებლად. უბრალოდ ახლა ჩვენ რომ ძალიან პოლიტიკური არ გამოგვიგვიდეს, ხო, ეგნებ ჯობია რომ ცოტა ამ ხრივ თავი შევიკავოთ. თუმცა ერთი რამ მინდა გითხრათ. ახლა მოდით ხილად ვიყოთ სასტორებს ხო ყველას რა, შავი მთვარე მასწავლებელი ძალე გადის სასტორე ზოდიაქოში. მაისამდე იყვნენ ძალიან ფრთხილად სასწორები, მაქსიმალურად გაუფრთხილდნენ მაქსიმალურად შორს სასამართლო პროცესებისაგან, სადაც შეიძლება ნამდვილი მათი ჯვარცმა მოხდეს და თხოვ რომ ახლა იაქტიურონ ქალწულებმა, მათი დროა ახლა. ქალწულის მათ შორის კურო, აი ეს თხისქა, ეს კუროს სულ არის, ხო თუ არა? არა, სულ არა. ჩვენს გვაქვს ხოლმე გარკვეული პრობლემური პერიოდები, მაგრამ რადგან კურო ყველაზე სტაბილურობის მეხოტბეა და სტაბილურობის კუნძულად ითვლება, კურო შედარებით მეტად იტანს ხვებისგან სტაბილურად ცხოვრებისულ დარტყმებს და პრობლემებს, ხო? აი თევზებით უცებ დეპრესიაში ვარდება, კურო მაგალითად გაცლებით უფრო მშვიდად იტანს ამას და შეუძლია გადაიტანოს ხელოვნებაზე, მუსიკაზე, დიზაინზე, რა ბუნებაზე და იკებანაზე. ხო, რასაკვირველია, კურო ახლა მერე კურო ხო გურმანია, ჩემო კარგო, ხო? კუროს მოგონილია, ო რა ძლიერ გამოვძეხი, ხო? ეს გასო, ო, ეს კუროა, ჩემო და ახლა კურო და კერჩხიბი რო ერთხელ დაჯდებიან სუფრაზე, ეს ფესტივალია, საერთოდ კულინარული, მინდა გითხრათ, ეს უნდა ნახოთ, ეს ამის ახსნა განმარტება, მე არ შემიძლია, ხო? და მერე უყვარს კუროს რა, სილამაზე. მარტო ის კი არა ჭამოს, აი მაგალითად ამერიკას მართავს ტყუპები და ტყუპების ნიშანი ძირითადად ამერიკის ჭამის კულტურა როგორია დააკვირდი ხა ტყუპების სტილი. სუმუშაობს ტვინი, ანუ აქეთ ტელეფონი, აქეთ გაზეთი და აქეთ კიდე რაღაცა ჰოთ-დოგი. ანუ როგორ ჭამენ ვერც იგებენ, საქმეს აკეთებენ პარალელურ რეჟიმში. კუროს ეს არის, აი კურო და კერჩხები რო დასხდებიან. ეს მისი უდიდებულესობა, მაგრამ ეს ნახევრად რაღაც სასწაულია მათთვის, გესმით? ამიტომ ყველას მოუნდება ჭამა ამ დროს 20 უკვე ისეთი გემრიელი. სულ რამდენს უთქვამს რო და ეხლა დავნაყდი, მაგრამ შენთან ერთად და გონია იტყვები აფშივრები იყვნენ და ჩემი შეცვლის განაწილება და შეძიერება. არა, ეს კუროს აქ და კერჩხებს მათ შორის, აი ერთად რო დასხდებიან და მე რა იცი ლამაზად უნდა იყოს. მარტო ის კი არა, ფურთუკებული ქალის გაკეთებულ სასწაულს. არა, მე რა იცი, როგორ არის მორთმეული, კი არ უნდა ეყაროს ეს. ერთმანეთზე ლამაზად უნდა იდოს ყველაფერი, გესმის? ეს ყველაფერი უნდა ძალიან გაფორმებული იყოს. ჩვენ ჯერ ყვებას ვიწყებთ თვალით. კურო ხო, კუროს მართავს პლანეტა ვენერა, სილამაზის მართველი, ხო? ჩვენ ჯერ უყურებთ ვიკვებებით სილამაზით და მერე მიდის კუჭის ფუნქცია. ეს მეორადია. მე მინდა გითხრათ ერთი რამე, რომ თქვენ როცა დაიწყეთ გადაცემა ახსენეთ, რომ აი წელსო ქალბატონების გათხოვების წელი. ეგ მინდა ეგ თემა რო განვახცოთ. აბა გისმენთ. ნამდვილად ასეა, უბრალოდ ქალბატონებმა უნდა იცოდნენ ამ წელს რა უნდა გააკეთონ. და რომელი სექტორი უნდა გააქტიურონ. აბა რა უნდა გააკეთონ? სახლის თავიანთი საძინებლის რომელი სექტორი უნდა გააქტიურონ. ამის საძინებას მარტო ვერ გააქტიურებს ის ქალი და გამაქტიურებელი რო ყავდეს აღარ მოუდებათ. უნდა გააქტიუროს ენერგეტიკულად სიმბოლოებით, ბატონო ნიკოლო, სიმბოლოებით. ფენშუის ხო სიმბოლოები აქვს? რა სიმბოლოა? აი ამ შემთხვევაში ქალბატონებს სურწრომი არა ამ შემთხვევაში ქალბატონებმა თავიანთი საძინებლის დასავლეთ კედელზე უნდა ჩამოკიდონ პეპლები. ძვირფასო ქალბატონებო, ზოგს მხარი ეცვლება ხოლმე და აღმოსავლეთი, აი დააკვირდით, მზე ამოდის.
და დასავლეთი სადაც ჩადის. აი დასავლეთ კედელზე თქვენ საძინებელში დაკიდეთ პეპლები, თუ ფარდის ადგილია ეს და აივანი გაქვთ ამ სექტორში, ფარდებზე მიამაგრეთ ლამაზი პეპლები და ჩათვალეთ, რომ იმუშავებს ნამდვილად. მოკლედ, ისეთ საინტერესო თემებზე საუბრობენ ჩვენი სტუმრები, რომ უცბად მოვარდა რეკლამის დრო, ავქნა რეკლამასაც თავისი რეკლამა ისე წინ მიდის, მე მგონი მალე ზოდიაქოს ნიშანიც გახდება, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდები. დაგველოდეთ.